მოგესალმებით მეგობრებო. საცოდავ დავაწყო. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვთამაშობთ გართენო ბამბამ სამს ძალიან რთულ ნაწილს, ასე რომ ვთქვათ. გუშინ შეგპირდით, გითხარით. და ესეც ჩვენი გართენო ბამბამ სამი. არა მგონია ეს ახლა დღეს დავხურე. პირველ ნაწილში, მაგრამ მეორე ნაწილში შეიძლება დავხურე. იმიტომ რომ ძალიან დიდი თამაში არის და რთულიც არის, რომ ვთქვათ ასე. ამიტომ რაღაც რაღა დაგვრჩენია, დავიწყოთ. და იქ ახალი მონსტრი დაემატა, ვიღაცა კენგურო დრაკონი არის, არ ვიცი ვინ არის. და მოკლედ ზის ნახატები იყო. კარგი, მაგამდე მეგობრებო გამოგვიწერეთ. რა თქმა უნდა გამოგვიწერეთ. ახლა იცადე რა, რა ხდება? აქ კარი უნდა გავაღოთ. რაღაცა ჩვენზე დიდი, რაღაცა კარი უკვე ძალიან დიდი არის. მე დავპატარავდი თუ მეჩვენება? Glad to see you've made it. I don't know how you did it, but then again, you survived the giant elevator crash, so მოკლედ აი ეს რაღაც დაემატა რა და მუცელში აქვს ვიღაც თვალები. Also, ვიღაცა კენგურო დრაკონია. მოკლედ კიდევ ისე ბანბანი საუბრობს. არ ვიცი რა, წამი ხო უკვე მაგან ტვინი. დამანებოს თავი. კარებები ძალიან დიდია. აქაც რაღაც ის არის. ბიჭო, არ დავარდის. აი, აქ რამდენი ქარდი უნდა. We are currently on the lowest floor to remain active. მაქანე მეგობრებო, გამომიწერეთ. რა თქმა უნდა, გამომიწერეთ. დალაიქეთ ჩემი ყველა ვიდეო. რა თქმა უნდა, გამომიწერეთ. აქ ესე იგი რაღაცა ბატარეა უაჯველი და ეს დამჭირდება. არ ვიცი, შეიძლება მერე მომთხოვოს ბატარეა იპოვიო და ეს ეს ბატარეა. Find all batteries. აჰა, ერთი ბატარეა აქ არის. ესა ხო? სო ერთი ბატარეა გვაქვს. მეორე ბატარეა სკამზე არ არის. მაღლა იქნება. სო ესეც იქაც ჩვენი მეორე ბატარეა. ესეც ჩვენი მეორე ბატარეა. Press ოკეი. ამას დააჭირო და წამოვა. ვიცი, აი. აქ უნდა მივიყვანოთ ხო? მერე აქა. მოიცადეთ მეგობრებო ესა, მოიცადეთ. მოვედი მეგობრებო, დავბრუნდი და ეს კარიც გავაღეთ. რა მხელა აი ძმა წარმომიდგენია ეს კარი. რა ხდება? აქ ბავშვები იყვნენ მე მგონი და აჰა, ეს ჯუმბო ჯოსი დახატეს. ეს ლოკო კინოს დახატეს. ეს რა წერია? Claire was here. Claire was here. ოკეი, ესა ბონბონი. მე მგონი არა, ნაბნაბია, ბონბონი კი არა, ნაბნაბი. აქ Queen Boncella. აჰა, სლუსერინ ეს ჯუმბო ბანბანი. რა შორტი გავკეთე ეს? შერიფია. What? ეს ვინ არის? ის ეხა შევაჩინე, აი მართლა. არა, ამაზე ადრე ვსაუბრობდი ჩემ კლასელთან ერთად. ეს უაჭველი იმის, ეს ქმრები არიან მე მგონი. ცოლები, არ ვიცი. ნაბნალინაო. ოკეი, საინტერესოა. კაი. მოკლედ აქ რო შევიდეთ, ეს სათამაშოები გვინდა, ხო თუ არა? ხო, მე მგონი. აა, იქ რაღაცაა. მოკლედ აქ ყვითელი ბარათი გვინდა. მაგრამ არა გვაქვს. You have to know to drop. რაღაცა უნდა ავიღოთ და აქ უნდა იმას ვნათ. დავაგდოთ. ეს ფანქრები ხო არ არის? ხო, აი ფანქრები გვინდა. ესეთ ფანქრები მეც მქონდა ადრე. ასეთი ზუსტად. კაი, ეს აქაც ფანქრები იყო, იქაც ფანქრები არის, აქაც. სანამ ავიღებდი? კიდე შეგახსენებთ, რომ გამომიწეროთ. რა თქმა უნდა, გამომიწეროთ. და ჩემი დიდი თხოვნადი და დალაიქოთ. ეს მესაც. და აქ უნდა შევაგდოთ. და რაღაცას გავაკეთებ, მე მგონი და აქედან გამოვა. აი იქედან. ოკეი. მალე. მაგდენი დრო არ მაქვს, კიდე უნდა? მოიცა, ქარტი აქ? ქარტი გავაზრე. რაღაცა არის აქ. What? რა ხდება? ეს რა არის? რა ჯანდაბაა ეს? ეს მომკლავს? A cleaner has been dispelled. Please wait for result. იქაც დადის? Detected. What? ვერ გავიგე რა უნდა ვქნა მართლა. ვერ გავიგე. ძალიან რთულია ბან-ბან სამია როგორ უნდა დავხურო. აქ კარტა ხო უნდა შევაგდოთ. არა, აქედან. და ვაშლი გვინდა, ვაშლი. ვაშლი სად არის? აგე კიდე ერთი ფანქარია. ერთი ფანქარი ავიღეთ კიდე. კიდე სად შეიძლება იყოს? ვაშლი გვინდა. ვაშლი არ ვიცი სად არის. ვაშლი სადაა? მოიცადეთ. ო მეგობრებო, სულ ჩემი ბრალია მართლა არ ვიცი. რაღაცას ვაკეთებდი, ვიდეოს ვიღებდი ჩემით. მეთქი ისმოდა და დაპაუზებული ყოფილა. მოკლედ აი ვიღაცა დიდ მედუზასთან ჩამოვედით და იქით გადავიდა, თეთრი ბარათი გვჭირდებოდა როგორც ჩანს. თეთრი ბარათი არა გვაქვს. ხო და იქვე ეწერა გაფრთხილება, რომ არ იმას უნდა იხმაურო, თორე იმას იზამსო, გაცოცხლებაო. ვერტფრენი წამოვიყვანე მეთქი, რა ვიცი, მაგაზე ხო არ იხმაურებს თქო. და არც არაფერი და ეხა რაღაცა გამახსენდა, ორი შუშა იყო და კიდე ხო არ უნდა გავტეხო, არ ვიცი. მართლა არ ვიცი, მაგრამ ვნახავ. აგე ხო, მეორე შუშაც არის. მაგრამ რა აზრი აქვს მეორე შუშას ზედაც? აქ გამომიყვანს. აი ეს იქსები რატო აწერია ვერ გავიგე. მართლა ვერ გავიგე იქსები რატო აწერია. კაი, ეხა რა უნდა ვქნათ, არ ვიცი. მოიცა. აი ეს ჩაქუჩი ვერ გავიგე ამ ჩაქუჩით. დრონის რაღაც ისენი არის. კაი, არ გვინდა დრონის ისენი გაკეთება. აუდიო დისკი მჭირდება ჩემი აუდიო. მოიცა იქ რაღაცა. წერილია. მეც უცებ ბარათი დავინახე. რა შეიძლება გავაკეთოთ? აი მოიცადე ვიდეოს ვნახავ. თორე ისე მართლა ვერაფერს ვერ გავიგებ. აი მართლა. ვიდეოს ვნახავ. ან და მოიცადე პრინციპში. ეს გავაღეთ, მაგრამ კაი, მოიცა ხო ვნახავ ვიდეოს, იქნებ არასწორს ვფიქრობ. ვნახავ ვიდეოს, ჯობია. მოკლედ მეგობრებო, დავუბრუნდი, არ ვიცი, ვერაფერი ვერ ვნახე რა უნდა გამეკეთებინა. ამიტომაც აქაც აზრი არაფერი არ აქვს, ამიტომ ვიფიქრე, რომ უნდა წავსულიყავი აქედან სადღაც. მართლა აზრი არ ქონდა და პრინციპში რაღაც ბარათი ავიღე მაინც, შეიძლება დამჭირდეს. აქ აზრი არ აქვს მაინც. და აქეთ შეიძლება, რა ვიცი, გავხსნათ რაღაც. ეს არ ვიცი ამ ადგილას ვიყავი თუ არა, მე ნახდეთ არ ვიცი. მე რაღაც ადგილი არის. რაც მე არ ვიცი. ეს იგივე ადგილია. ეს იგივე ადგილია რა. წინ ვერ წავალ. აი მოიცა აბა წინ წავალ. ძალიან რთულია აი. რა ვიცი, ჩემთვის რაღაც ძალიან რთული. ზოგ რამეს ვერ ვიგებ, აი რა უნდა გავაკეთო. ისეთი რთულია. კაი. აი ეს კარი როგორ უნდა გავხსნო? ანუ ბარათი, ანუ ბარათი სად უნდა იპოვო აი ამის? აი ამის ბარათი სად უნდა იპოვო? არა მაქვს. ნუ შიგნით რაღაცა პაზლი არის, როგორც ვიცი. აქეთ რამე არის ისე? წასვლა არ შემიძლია. მაშინ აქეთ უნდა წავიდეთ. შეიძლება მალე მორჩა ეს ვიდეო, ძალიან რთულია და ვერ გავდივარ, აი, არ ვიცი რა, მაგარი რთულია. ვერ გავიგებ. შეგახსენებთ რომ გამომიწეროთ და ლაიქოთ ჩემი ვიდეოები. გამახაროთ რა. აი ეს ბარათი რა ვიღეთ? ნუ კაროჩე რა. რა წერილია ეს ვაფშე? აი იქ ვიყავით და ვერ გავიგეთ რა ხდება. სულ ოთხი ადგილია. არა მოკლედ აი იქ უნდა ვქნათ მე მგონი რაღაცა. მაგრამ რა უნდა ვქნათ არ ვიცი. ძალიან რთულია აი. როგორ უნდა გაიაროს ეს კაცმა არ ვიცი. სხვებს გავლილი აქვთ, მე კიდე არ ვიცი. როგორ უნდა გაიაროს ეს კაცმა? ამას ვერ ვაღებ, ბარათი კიდე ავიღე. მეტი რაღა გინდა? აი რაღაცა კასეტა მჭირდება აი იქ. აი იქ მჭირდება რაღაც კასეტა. აუდიო მჭირდება რა, დისკი მჭირდება. დისკი სად არის? არ ვიცი, შეიძლება იქ დაბლა უნდა ჩავიდეთ და იმ მედუზას თუ რა ვიცი, სადღაცა იქნება რა. გამოვივლე აქეთ იქით გზებს. დავათვალიერებ კარგად. და თუ არ ნახე, მაშინ არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ვერ ვნახულობ, რა ვიცი. მაშინ YouTube-ში ვნახავ, რა ვიცი. თუ იყო იქაც, რა ვიცი, ბანბასამის გასავლელი ვიდეოები ვნახავ და გავივლით. ისე მე ვერ გავიგებ. ძმათა რა მხელა? აი ისეთი დიდი არის. არ ვიცი რა. აი ისეთი დიდია, კაროჩე, რა ვიცი. რამდენი ადამიანი სჭირდება ამას, რომ აჯობო. ამას სადმე მიწებებული ხო არ ექნება, სადმე ხელზე. არა. იქით არაფერი, აქაც არაფერი. მოკლედ ამ კიბეზე თეთრი ბარათი. თეთრი ბარათი გვინდა. აუ, ჩემი გავრეკავ ახლა. თან თვალი აი იქ, აი იქ აქვს თვალი. ერთი თვალი რო აქვთ არ. ვერ უაღებთ მან რა უნდა გავაკეთო კაცმა? აუ კაი, მე გადავები, აი ეგ რატომ არ შევედი? ეხლა რა გავაკეთე, ეს გავაღვიძე? ვერ მოძრაობ. მეგობრებო? You've had a rough day, I can tell. არ მოკლავ? You diligently wait for the moment you leave this wretched place with your child in hand. I can also tell. ცოტა Not ხმას to ავწერ. undermine your efforts, but I fear that moment may never come. I cannot let it happen. And I will gladly show you why. But იმედია ეს after I მომწონს do, თეთრ ბარათს. you take my advice. Leave this place while you still can. Erase it from your memory. Move on and forget any of this ever happened. And I promise you, tomorrow will be a better day. რას აკეთებს? რას აკეთებს? რას აკეთებს? არ მოკლას. თხოვ არ მოკლა. What? სიზმარში ვარ თუ სადა ვარ? გადაო ბიჭო რა მხილავ? და ის აი რა პატარაა ძმა? Welcome to my home. რა პატარა Or at least, what was supposed to be my home. Down in the dark and cold depths of the facility. The circumstances force you to do things that are out of your nature. When I feel that I'm straying too far off my original course, I head to the room you have found me meditating in. პირი რა მხელა აქვს? თვალები I რა come to მხელა აქვს? this place. ანუ And then I'm ყელი, ანუ reminded ყელი არ that one მითავდება fire თუ force holds რა? all of the space and suffering. Of course, წყალში წასვლა none of this შემიძლია? is real. კი, მაგრამ მე არ წავედი. მეტი საქმე არ მაქვს. I have never had actual sun rays touch my skin. აქ კიდე მანქანაა. Can you imagine that? And I yearn for the day that they finally do. მოკლედ, აი ეს იძახის ეს ბამბანიო თუ ვინც არის რა, მედუზა ჩემი სახლი ეს არისო. აქ ვცხოვრობ, მე ანუ ამასთან Whatever I decide to do with the adults, I will make sure to keep one alive and sane so that the surviving children are delivered to the surface safe and sound. Seriously? And of course, to deliver me to where I choose to be. Oh, to live the simple life of a completely brainless jellyfish, just munching on shrimp and avoiding getting eaten ეს by იმედია არ turtles. მომკლავს, უბრალოდ მიგულებს. You never appreciate how calming it is to have no conscience until you have one. I admire your courage, ტელეფონი მაქვს, so I'm giving you the chance to walk away. ეხლა არ მინდა ვიდეოს. Take it. That way you won't lose both your life and the chance to see your child. მანქანა გამომიძენით მეგობრებო. და მოვრჩა. აჰა, ესე თავის სახლი გვანახა. მერე რა ხდება? ოკეი. ეს იმ ადგილას. No liver, no intestines, What? but most importantly, ბამბას რა სჭირს? no pancreas. რას You, sir, გახა need to ბიჭო? have more organs. ვინ What am I გაქცია supposed to ეგრე? eat when there's nothing to eat? Guess I'm going to have to look elsewhere. რა სჭირს ძმა ამას? ეს ის ადგილია მე მგონი ბამბანურში რო რაღაც იმებს რო ვისროდით. ღილაკებზე.